მოგესალმებით. გუშინ ჩვენ შევეხეთ იმ დიდ რუკას, რომელიც იოგას ფილოსოფიურ სიღრმეებს გვიხსნის. დღეს კი თეორიიდან პირდაპირ პრაქტიკაზე გადავდივართ. ჩვენი 14 დღიანი მოგზაურობა იწყება და დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპით, ეს არის დინაცარია. ანუ შენი დღის სწორი რიტმი. მოდით დავიწყოთ. დინაცარია მზის ამოსვლამდე გაღვიძება. ეს არის იდეალური ვარიანტი, თუმცა ალტერნატიული ვარიანტი იქნება დაიწყე ნელა, ყოველდღიურად გაიღვიძე 15-20 წუთით ადრე შენ ჩვეულ დროზე. ეს არის შენი პირველი გამარჯვება საკუთარ თავზე. გაიწმინდა ენა, გამოიყენე მეტალის, სპილენძისა, უჟანგავე ფოლადის საწმენდი, მოიშორე ღამით დაგროვილი ტოქსინები. წყლის ბალანსი. გალია 200-300 მლ ოთახის ტემპერატურის წყალი, ან ოდნავ თბილი. ბედები ამბობენ, რომ სპილენძის ჭურჭელში დაყოვნებული წყალი ძალიან სასარგებლოა. დაჯექი მშვიდად. არც ტელეფონი, არც მუსიკა, არაფერზე არ იფიქრო. უბრალოდ დააკვირდი საკუთარ სუნთქვას. ეს შენი დღის ფუნდამენტია. პრანაიამა. ამ სუნთქვას ქვია სამავრიდი. თანაბარი სუნთქვა. როგორ გავაკეთოთ? დაჯექი მოხერხებულ პოზაში. გაასწორე ხერხემალი. თავი და კისერი ერთ ხაზზე. ხრები მოდუნებული, ხელები მუხლებზე დაიწყე. არ არის საჭირო რაიმე ძალდატანება, რაღაც ლოტოსის ფორმები და სხვა პოზების გამოყენება. უბრალოდ დაჯექით კომფორტულად. ტექნიკა: ცხვირით ნელა ჩაისუნთქე, ცხვირით ნელა ამოისუნთქე. თითოეული ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა იყოს ღრმა და მშვიდი. კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს. თქვენ იტყვით, ჩვენ ხო ისედაც სუნთქავთ. თქვენ სუნთქავთ ავტომატურად, ჩვენ ყველა სუნთქავთ ავტომატურად, რა თქმა უნდა, არავინ გვიგება ჩვენ სუნთქვას, ხო? ახლა ეს პროცესი, ეს 20 ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა ეკუთვნის კერძოდ იოგას, კერძოდ სათხანას. ეს არის პრანაიამის დასაწყისი, ეს 20 სუნთქვა ეკუთვნის რიტუალს და ყველა დავალება ჩვენ რასაც მე გეტყვით, ეს არის რიტუალის ნაწილი. რაც არ უნდა მცირე მოგეჩვენოთ. ეს სუნთქვა აწნარებს ნერვულ სისტემას, აბსოლუტურად უსაფრთხოა და რეკომენდებულია ყველასთვის. ტაპასი. ტელეფონის დიეტა. გაღვიძების შემდეგ პირველი 30 წუთი არ შეეხო ტელეფონს. არც სოციალური ქსელები, არც შეტყობინებები, ეს 30 წუთი შენია. ეს არის ტაპასი, შენი დისციპლინის პირველი გამოცდა. მეგობრებო, დღევანდელი ტესტის კითხვა. რამდენად ხშირად ვიყავი დღეს ავტომატურ რეჟიმში? 1-დან 5-მდე დაწერეთ ნებისმიერი ციფრი. 1 ყოველთვის, 5 იშვიათად. რატომ ვაკეთებ ამ ყველაფერს? ფსიქოლოგიურად ჩვენ ვანგრევთ ავტომატურ რეჟიმს. როცა დილას საკუთარი წესებით იწყებ, შენ ხდები შენი დილის მმართველი. ეს იყო ჩვენი პირველი დღე. დააფიქსირე შენი პასუხები ბლოკ-ნოტში და მზად იყავი ხვალინდელი დღისთვის. მადლობა რომ აქ ხარ. გაცნობიერება იწყება მაშინ, როცა ადამიანი ამჩნევს განსხვავებას ავტომატურ ქცევასა და მოქმედებას შორის. ამ განსხვავებაში ჩნდება სივრცე. ამ სივრცეში იბადება არჩევანი და არჩევანთან ერთად იწყება თავისუფლება. მოკლედ, დღეს ამით დაგემშვიდობებით, შევხვდებით ხვალ.